ველი მოკლედ გამპირობებული ცვლილებები არის მარგველაშვილისადმი ქართული ოცნების და უმრავლესობის დამოკიდებულებით. თქვენ გამორიცხავთ ასეთ სუბიექტურ ფაქტორებს? ასე იგი სუბიექტური ფაქტორები არსად არ უნდა გამორიცხოთ, რომ ადამიანები ვართ, ეს რაღაცა გამოთვლითი მანქანები არ არის, რომელსაც ციფრებს ანგარიშობენ. თქვა უნდა, ეს სუბიექტური ფაქტორები არსებობს, მაგრამ მე მოვისმინე ხა თქვენ გადაცემის დასაწყისში პარლამენტის თავმჯდომარის პოზიცია მოვისმინეთ, ხო? სადაც ის ამბობს, რომ ჩვენი პოზიცია, ანუ ის არის პარლამენტის თავმჯდომარე, საკონსტიტუციო სასამართლო და საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე და უმრავლესობის საკონსტიტუციო უმრავლესობის მქონე პარტიის ლიდერი და ამბობს, რომ ჩვენი ინიციატივითო ეს ცვლილებები, ანუ არაპირდაპირი არჩევა 2023 წელზე ალაპარაკი და არა ახლა 2018 წელს. თუმცა არაფერი გამორიცხული არ არისო ინგა გრიგოლიას ჩაკითხვაზე, აი ესე უპასუხა მან. თუ არა, ეს თეორიულად შეიძლება, თორედ არაფერი გამ როგორც ბატონმა ლევანბერძე რომ თქვა, თეორიულად ყველაფერი შეიძლება თქვა. არ ვიცი ახლა თეორიულ რაღაცებზე თუ ლაპარაკობთ. მან თქვა ცალსახად, რომ ჩვენი პოზიცია ესეციაო. ანუ ამას ლაპარაკობს პარლამენტის თავმჯდომარე, საკონსტიტუციო კომისიის თავმჯდომარე და საკონსტიტუციო უმრავლესობის მქონე პარტიის ლიდერი, რომ ჩვენი პოზიცია არის, რომ 2023 წელს შეიძლება იყოს, ანუ არა პირდაპირი და თორე ორი, იმიტომ რომ ვიღაცას ეს პიროვნული ფაქტორი არ ქონდეს თითიცა და ეს გამორიცხავს თარიღები, გამორიცხავს აი ამ ფაქტორს, როგორ პრეზიდენტს ვიღებთ. მე რაც მოვისმენი ასევე, იქ თქვა ლაპარაკი, რომ ჩვენ პრეზიდენტის უფლებამოსილები კი არ შეიკვეცა, არამედ ის რაც ქონდა მას რჩება, უბრალოდ არჩევის წესი ესადაგება მის ფუნქციებს, რომელიც მას აქვს. ხა მე გეტყვით ჩემი დამოკიდებული, ანუ ბევრ რაღაცაზე არის, მაგალითად პროპორციული სისტემა რომ შემოდის, ხო? ანუ ესე რომ შევხედოთ, ხო? დავუშვათ, შეიძლება ვთქვა, რომ აი პიროვნული ფაქტორი მნიშვნელოვანი, ხო? მე მაგალითად მომწონს ის, როგორც ინგლისში არის, ხო? დავუშვათ, ანუ თუ ვილაპარაკებთ პირდაპირ, შეიძლება ვირჩევდეთ მაჟორიტარებს და განპიროვნებული იყოს და არ იყოს მაგალითად პარტიებზე მიბმული. მაგრამ მეორე მხრივ, ჩვენ ცუდი გამოცდილება გვაქვს, ხო? რატო არ მინდა მაჟორიტარული სისტემა? არ მინდა, იმიტომ რომ ხედავ, რომ მე მაჟორიტარი ფეოდალად იქცევა პრაქტიკულად. ეს გამოცდილება მაქვს. ეხლა მეუბნებიან, რომ შეიძლება იქნება, ანუ იქნება პარლამენტში უფრო მეტი პარტიების კენკეთდება, ხო? ანუ ის რასაც თამარი თხოვდა, რომ ყოფილიყო მეტი. პრეზიდენტზე ვსაუბრობთ, არა, გადახვედით მას. არა, არჩევნა, საარჩევნო პრეზიდენტი ხო როგორ არის თემა? პრეზიდენტზე თქვით, რომ უფლებამოსილებ მისი არიკოცება, თუ არიკოცება თქვენ შტაბის წილებში. არა, არიკოცება, რაც მოვისმინე შესაბამისობაში, რაც თქვა, უბრალოდ არჩევის წესია ლაპარაკი და თემა არის ის, რომ ეს მარგველაშვილი საწინააღმდეგოდ მიმართული აქტი არ არის, იმიტომ რომ ეს შეიძლება გავრცელდეს 2023 წელს. ანუ თუ ამ კონსტიტუციის ამ ფორმას დაამტკიცებენ, მაშინ ეს იქნება 2023 წელს და რატომ უნდა ვიგლოვო მე დღეს თეორიულად 2023 წელს, თუმცა აქ დაგვემხობა თავზე ყველაფერი. არ არის ბატონო ბუა, როგორი ტიპის პრეზიდენტს ვიღებთ? ანუ როგორი ტიპის პერსონისადმი ამიდრეკილება? თამარ კორძაიაც ამბობდა, რომ აპოლიტიკური და ზეპოლიტიკური ვერ იქნება. ლევანიც ამბობდა, რომ მოვისმინე ერთი საათი არაქარიზმატული ლიდერი უნდა იყოს. ემოციონალური. ალბათ საინტერესო რამე თქვა და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ისწავლონ ჩვენ მოქალაქეებთან საუბარი და აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ შენ მე კონდეს 5% და 7% და 10%. ოდესაც ლევანმა თქვა ძალიან კარგი, ვის როგორ ფიქრობთ ახლა ამ საზოგადოებაში, ახლა ჩვენ მოქალაქეებს მარტო იგი მაგაზო ფიქრობთ, ესე იგი პირდაპირ წესით იქნება არჩეული თუ არ იქნება პირდაპირ წესით არჩეული პრეზიდენტი. და კიდევ ერთი რამე თქვა, ის როგორ შეიძლება ფიქრობენ აი რა ის კლევაში 92% მხარს უჭერს პირდაპირ წესით? ეს არის კლევა, ეს არის კლევა, რეალურად საკლევა არავის არ ჩაუტარებია. პოლიტიკოსების კლევა, მთავარი კლევა არის არჩევნები. აი ეს არის მანდატი და მოგცა შენ მანდატი, შენი წინა და საარჩევნო დაპირებები შეასრულო. რასაც პირდებოდა წინა საარჩევნო, იმას მოხდო რომ შემისრულოს. ერთი რამის თქმა მინდა კიდე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი აი ამ თვითონ ამ საარჩევნო სისტემებთან და ყველაფერთან დაკავშირებით და რაც მომწონს მე, რაც მინდა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ყველაფერი 5%-იანი ბარიერი არა კოალიციებს და რაღაცას ჩემთვის მოქალაქისთვის არის სასარგებლო, იმიტომ რომ პოლიტიკოსები შეეცდებიან იყოს მეტად კვალიფიციურები, მეტად მაგარი. ანუ ჩემი მოქალაქის ინტერესი ის კერა, ბევრი პარტიის წევრი, ბევრი პარტია შევიყვანო და ბევრს კონდეს რაღაცა ფრაქციები და რაღაცა. არამედ ის, ჩემი ინტერესი არის, რომ პოლიტიკოსები იყვნენ მეტად კვალიფიციურები და იმას ლაპარაკობდნენ, რაც მე მაწუხებს და იმ საქმეებზე მსჯელობდნენ, რომელიც უფრო მნიშვნელოვანია დღეს ჩემთვის. კარგი, ანი თქვენთვის პრეზიდენტის თავი, პრეზიდენტის ცვლილებები, რომელიც პრეზიდენტს ეხება, როგორ ხსნით ეს? მისი დასუსტებისკენ ამიმართული თუ აი როგორი ტიპის პრეზიდენტს ხედავთ ამ ცვლილებების შედეგად? ძალიან დიდი კანდიდატი მერომ ეს ცვლილება კონკრეტულ სახელთან და გვართან არ არის დაკავშირებული, მაგალითად იმასთან, რომ ან ვერატანას ჭირთან რაღაცა პოლიტიკური გაუგებრობა არის, ჯერ კიდევ მათ
მიერ დასახელებული გიორგი მარგველაშვილის მიმართ. იმედი მაქვს თქვენს კოალიციაში ყავით მაშინ. მე ახლა იქ აღარ ვარ და ამიტომ გასაგებია. გასაგებია, მაგრამ დასახელებული კანდიდატი იყო თქვენი. ჩემი კანდიდატი საერთოდ. ასე მოდი, ჩემი ცოტა დრო არის დარჩენილი, ამიტომ მოდი ამაზე ვილაპარაკო. ამიტომ მე იმედი მაქვს რომ აი ესეთ პრიმიტივისთან არ გვაქვს ახლა საქმე, რომ ვიღაცას უნდა რომ კონკრეტულად გიორგი მარგველაშვილის წინააღმდეგ გამიგოს და ამ დროს მარგველაშვილს არ ხედავდნენ. იმედი მაქვს, იმედი ძალიან მინდა რომ უფრო კვალიფიციურად გამოიყურებოდეს ჩემი ქვეყნის უმრავლესობა, რომელიც ყველა გადაწყვეტილებას მიიღებს უპრობლემოდ, იმიტომ რომ მას აქვს 17 მანდატი. რაც შეეხება იმას, როდის უნდა იყოს. ზოგადად ყველა საპარლამენტო რესპუბლიკაში რა თქმა უნდა არსებობს იმის გამოცდილება, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს არბიტრი, მაგრამ ერთი პოლიტიკური ძალის მიერ არჩეული პრეზიდენტი როგორ უნდა იყოს არბიტრი? აი თამარი ამბობდა ხო და მეც ძალიან მაინტერესებს, აი თქვენ გეყოლებათ მე ალბათ ადამიანები უმრავლესობიდან რომლებიც ამას ამ კითხვაზე ძალიან მარტივ პასუხს გაგვცემენ. ეს ერთი საკითხი და მეორე. საქართველოს მოსახლეობას ვინმე მოქალაქეებს ვინ მკითხა როგორ უნდა ეს პრეზიდენტი თუ როგორ არის ეს ამბავი თუ რადგან ხელისუფლებაში მოვიდნენ და რადგან დღეს 17 მანდატი აქვს ეს იმას ნიშნავს რომ როგორც უნდათ ისე უნდა იყოს ზვიადიძი გური ამბობდა საოცარი კომენტარი გააკეთა რომელიღაც ეთერში არ ვიცი მე ვერ გავიგე და თუ კვლევებს არენდობიან აი რა ის და ენდია ის მაშინ კეთილი ინებონ და თვითონვე შეეკითხონ გააკეთონ ეს საყოველთაო გამოკითხვა და შეეკითხონ ადამიანებს უნდათ პირდაპირ წესით არჩეული პრეზიდენტი თუ ის 300 ხმოსნის მიერ არჩეული საიდანაც აბსოლუტური უმრავლესობა იქნება ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი ლევანი როგორ ხედავს არბიტრი იქნება თუ არა პრეზიდენტი რომელსაც ერთი პარტია აირჩევს პარლამენტში ერთ დეტალზე მინდა ხაზი გავუსვა როცა საუბრობ ვდი რომ მოქალაქეებს ეს პრობლემა არ უდგათ, ანუ ეს პრობლემა თავად მოიტანა ქართულმა ოცნებამ და კობახიძემ, რომელმაც თქვა რომ თურმე სერიოზული პრობლემა და ეხა ხალხს უნდა ჩამოვარდოთ ეს პრობლემა მოსილება და მიიცათ ვიღაცა 300 კაცს. ანუ ეს ერთი, მეორე ბლოკებზე ვისაუბრე და რაც შეეხება რამდენად ანუ პოლიტიკური კონექტურაზე როცა ვსაუბროთ, რამდენად იქნება დამოუკიდებელი. ფაქტია, როცა რაღაც გარკვეული ჯგუფი აირჩევს, სადა თურმე 300 ადამიანი აირჩევს, პრეზიდენტს იქნება მათთან არ დაშოვანდება და არა ხალხთან. რატომ ტარდება არჩევნები დიანა? ზოგადად ანუ პარლამენტო არჩევნებს რატო ვატარებთ, რომ ხალხთან იყვნენ ანგაჟოვანდება სამწუხაროდ დღეს მიუხედავად არჩევნებისა სხვა ფორმულირება გვაქვს მათ შორის პარლამენტში მათ შორის საკონსტიტუციო უმრავლესობა ისე მიიღო ქართულმა ოცნებამ რომ მხოლოდ 58%-იანი ხარდაჭერა ქონდა და ამაზეც მინდა ვთქვა როცა აუქმებენ მაჟორიტარულ სისტემას და ამბობენ რომ გადადიოდნენ პროპორციულზე ერთ ეს რა თქმა უნდა კარგი რომ პროპორციულზე გადადიან და მაჟორიტარულ სისტემას აუქმებენ თუმცა როცა ამბობენ რომ გამარჯვებულს ანუ ყველაფერი გამარჯვებულს ანუ პირველ ადგილის ზეპყავს მე მინდა საზოგადოებას უთხრა რას გვეუბნება ხელისუფლება დღეს დაახლოებით 350000 ამომრჩეველს საქართველოსში რომელიც არჩევნებზე მივიდა და ხმა მიცა კონკრეტულ პარტიას პარლამენტში წარმომადგენელი არ ყავს და თურმე 350000 დღევანდელით რომ ავიღოთ აი 2016-ს რომ იმჯელოთ ხო ეს ხმები წავიდოდა ოცნების კლუბაში და მათ შორის ქართული ოცნების რადიკალური ოპოზიციის ხმებიც კი ანუ ქართო თქვენ ახართ ოპოზიციურ გაწყობილ და ყველაზე რადიკალურ ოპოზიციას მიეცით ხმა და მან ვერ გადალახა ბარიერი ვერ მიიღო 5% აიღო 4.8% ამ ხმებს წაიღებს ისევ ხელისუფლება ჩემ დაუნებურად წაიღებს ოცნება ამ ბლოკში არ არის სამართლია ეს არ არის სამართლია დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ჩვენ არ ქონდა კარგი არის მიცეთ საშუალებები დეფინიციაზე და მე მინდა რომ ქალბატონ სოფოს აზრი იქნება ეს საინტერესო რატომ არ უნდა იყოს პრეზიდენტი ამბიციური და ქარიზმატული მით უმეტეს რატომ არ უნდა იყოს? არა, თქვენ არა პარლამენტის და მე რა პარლამენტის თავმჯდომარის ვერ გავ კუდი ვნახეთ, პიარი ვნახეთ, პრესამსახური ვნახეთ, გამარტებელი მრჩეველი თუ როგორ არის ხა? გასულ აღარაგეთ ხა, თქვენ თხოვთ კომენტარი გავაკეთოთ. არა, არგუმენტად მოიყვანეთ რომ არგუმენტად მოიყვანეთ რომ აღარაკი არის ეს. მან თქვაოდა, მან ესეც თქვა, ხალბატონო. გასაგებია. იმეც ვიტოვებ კიდე რომ უნარჩვევები არ გახდება მთავარი კრიტერიუმი. მე იმიტომ დაგისმით რომ იმედი და ხარიზმატული არის ნება დამაზიანებელი კიდევ ერთის მნიშვნელობა კიდევ ერთხელ ამასაც მინდა ხაზი გავსვამ, იმიტომ რომ ეს ძალიან არასერიოზულია და ვინც ამას მხარს უჭერს, არ ვიცი, აი არგუმენტები ცოტა ისეთი არის ხოლმე. რაც შეეხება ქორწინების დეფინიციას, რადგან აქვს ივარ და ჩვენ მე ვეთანხმები და ეროვნული ფორუმი ეთანხმება ამ დეფინიციის ასახვას კონსტიტუციაში და ამ უნდა ავხსნათ, ჩემთვის პერსონალურად შეიძლება ის რეგულაცია, რომელიც დღეს სამოქალაქო კოდექსში არსებობს, დავასრულებ. შესაძლოა საკმარის
კონსტიტუცია, მაგრამ რადგან ეს კონსტიტუცია არის საქართველოს მოქალაქეების და საქართველოს მოქალაქეები ძალიან დიდი უმეტესობა ითხოვს, რომ ქვეყნის მთავარ კანონში ეს იყოს ასახული, მას აქვს უფლება, რომ ამაზე არა, მე ვიცი, გამოკითხვებით ვიცი, ანუ მე ვემიჯნები პოლიტიკურ მათ ვემიჯნები და ვამბობ, რომ ეს რადგან უნდა საქართველოს მოსახლეობის დიდ უმრავლესობას მას ასაგებია ჩვენი პოზიციები. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს და ბოდის უხთი, მათ თუ უფრო მეტი დრო არ ქონდა ჩვენი პოზიციების დასაფიქსირებლად, სულ 1 საათი გვაქვს, ბევრი სტუმარი გვყავდა, იმედია მაყურებელმა კარგად გაიგო თქვენი მოქალაქეებმა, ჩვენთვის მაყურებლები არიან. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, მე გემშვიდობებით, ხვალ 2 საათზე შევხვდებით ერთმანეთს.